მადლობა მამ! აუ მე რომ მინდოდა ზუსტად ისეთი. მოგეწო მამამო, წინ მოდი გაკოცო მამას სიცოცხლე. აუ მაგარია მამ. ისოიში ვიყავი ფულმა არ გამეძლო მამოს. აგერ კიდე სიურპრიზი შენ. აი 17 Pro, ვაი მე თამაშებს ვითამაშე. მაგრამ აი გუშინ iPhone 16 Pro მიყიდე შენ და დღეს 17 Pro, რა ვიცი. 16 დაძვე და გადააგდე მამას. ხო, აი წავე იმას. ამას გავხსნი ვითამაშე. დაამტრიე მამა, ახალი მინდა გიყიდე. ბიჭო, ეს რომ 12 საათზე ჩართობთ არის ზამ, სადაც ერთსაგი შენი ხდი მერე. რამე საჩუქარი არ მიყიდე. გიყიდე, მოდი აგე. რა მიყიდე, მანა ახე მაგ ხო. ადე ბიჭო, ადე ნახე რა. ჩემი ნაქონია მეიზომე ერთი. აი რა არის რა. ჩემი ნაქონი ჯაკეტია მეიზომე. მთელი სკოლა მეხვეწებოდა, მთელი კლასი მათხოვეო ვინმეს. მაგათ ხო ჯერ გახეულია მამი. ბიჭო, გახეული, მაგრამ ორიგინალია ახლა, იცი სამაქ და რა მაგ გადახდილია მაშინ. აბა პულტია მანქანას გიყიდიო. ბიჭო, პულტიანი მანქანა გაგათბო. ბიჭო, ამაზე გოგოებმა არ დეგესიონ, ძალი არ მომიყვანო სახლში. მამი, პატარა, აი მამი ძველია. ნახე რა ფერქი შვები. რომელზე გაქვს სკოლაში? ახა და 3-ზე მოვალ. 3-ზე მოხვალ? ხო. აა მე რომ 4-ზე დაბადების დღეზე ვარ, გეიძრე ერთი შეუცვალო და მე რა რას გევიზრობ მამი? გეიძრე რომ დაბადების დღეზე ვარ, მე დაბადების რაც ხა მაჩუქე. აგერ ყურძენი ჭამე და დედა შენ მაისქნა, ყურძენი გაჩუქე. რა თვიდა ყურძენი?